მიესროლეს. ჩვენ აქტივის თავი დაუტეხეს სადგურთან. ჩვენი ერთ-ერთი კოორდინატორი ახალსოფელში დააღაჭაღეს. ხედრიობიზაცია დაიწყო. ამას არ დაუწერთ საქართველოს. თურქები პარლამენტში იყვნენ. თუ სადმე არსებობს საქართველოში აი ეს მუხტი, ეს მოუდრეკელი მუხტი, ეს სწორედ სამეგრელოა და ეს სწორედ ზუგდიდია. თქვენ ვერ წარმოიდგენთ ხალხო, მე იმის გამო რომ მთელ საქართველოში მიწევს სიარული, ყველა ადამიანს და ყველა კუთხე მიყვარს, ყველა კუთხე უნიკალურია საქართველოში, მაგრამ მუხტი რომელიც აღტრიალებს, მენდეთ არასდროს არსად არ ყოფილა. მას აშენ მე ჯერ დავიწყე რაიონით. არავისთვის საიდუმლო არ არის და ყველამ კარგად იცის რომ ზუგდიდის რაიონის გამგებლობისთვის იბრძოლებს ჩვენგან თენგო გუნავა. თენგო, დევა პროლაია. თენგო თენგურა, შელია ბართლომე, ციკუტანია მალხაზი, ქებურია ლევა, ზარანდია ლევანი. მე მთელი საქართველო მაქვს მოვლილი. რამდენჯერმე ვარ, არ არის რაიონი, კუთხე, სადაც ბევრჯერ არ ვიყო ნამყოფი, ყველა კუთხე მიყვარს, ყველა ქალაქი, ყველა სოფელი მიყვარს, მაგრამ ზუგდიდი არის სხვანაირი, ზუგდიდი არის ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლის ცენტრი, ზუგდიდი არის ჩვენი ქვეყნის პოლიტიკური ბრძოლის ცენტრი. ნამდვილად ჯერა და ერთად ვიბრძოლოთ ამ გამარჯვებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. მე ერთი სიტყვით დავავატებ ერთთან. გახსოვთ, ჩვენ ვთქვით, რომ ზუგდიდი განსაკუთრებული მნიშვნელობის ქალაქია ჩვენი ქვეყნისთვის. ხოდა ეს განსაკუთრებულობა რაში გამოიხატება ახლა გეტყვი. რეალურად არის ის, რომ თბილისში, თბილისის მერობაზე იდის ორი ზუგდიდელი. ჩვენი კანდიდატი ქალაქ ზუგდიდის პირია, მამამის კარგად იცნობს, დაგრაზდილი გამადებულია ქალაქ ზუგდიდში და შემდეგ კარიერა გაიკეთა თბილისში და ნიკა უკვე თბილისელია, მაგრამ ზუგდიდელია. ნარმანიას კიდე კარგი რაც აქვს, მაგრამ ის არ რომ მარტო ზუგდიდელია, რომ მეტი კარგი არ აქვს. აი ეს არის ზუგდიდი, აქედან იწყება ყველაფერი. ზუგდიდის რაიონსა და ქალაქში ყველა პენსიონერს, ყველა პედაგოგს, ყველა ბაღისა და სკოლის პედაგოგს მიეცემა საშუალება უფასოდ იმზარო მუნიციპალური ტრანსპორტით. ყველა სოციალურ დაუცველს, ასევე ონკოლოგიურ ავადმყოფებს, სოციალურ დაუცველს როგორც ადგილობრივს, ასევე დევნილს, ჩვენ მიცემთ საშუალებად მიიღოთ ყოველწლიურად ერთდროული ფინანსური დახმარება. ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, ბავშვებს, მოხუცებს, ჩვენ მიცემთ საშუალებად ქონდეთ მათთვის კომფორტული ინფრასტრუქტურული გარემო. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს თავისუფლად მიიღონ კონკურსში მონაწილეობა, სადაც ჩვენ ავიყვანთ საჯარო მოხელეებს შესაბამისი ტესტირების საფუძველზე და ისინი იქნებიან ჩვენთან ერთად, როგორც ჩვენი დები და ძმები, ჩვენი თანასწორები. ენგურელები ვართ ჩვენ, ენგურის პირა ქალაქელები ვართ და მუხრა მაჭავარიან მასიტი ძალიან ლამაზი კარგი პატარა ლექსი თქვა. ენგური ნახე რომელიც კლდეს ღრიანცელით ეხება, ენგურთან ჩემო არაგო ხმა აღარ მოგეღება. მეგობრებო, ხმა აღარ მოეღება მას. ხმა აღარ მოეღება, იმდენი დაკეთებული, იმდენი ვიშრომე, იმდენი ვიწვალე, რომ ეს ქვეყანა სწორ გზაზე დაგეყნებია, მაგას არ დავთო. მაგას არავითარ შემთხვევაში არ დავთო, აი ამ მეგობრებთან ერთად. დაგეგელო. იქონის გამარჯვებისთვის და განსაკუთრებით ზუგდიდი. იქონის გამარჯვებისთვის და დაანკიცებს ამას 15 ივნის ჩვენ ბეჯებზე დავდებთ. ქართულოს დაბალგუნდიცი. დიდი მადლობა თქვენ. ბარდე ჩვენი.